ქუთაისის თვითმმართველობის გადაწყვეტილება ქართული ოცნების აქციასთან დაკავშირებით სავარაუდოდ დღეს გახდება ცნობილი. კოალიცია ქართულმა ოცნებამ ქუთაისის თვითმმართველობას კიდევ ერთხელ მიმართა. განცხადებაში აღნიშნულია, რომ ისინი აქციას 7 ივნისს აღარ გამართავენ და მანიფესტაციის ჩატარების ნებართვას 9 ან 10 ივნისს ითხოვენ. ქართულ ოცნებას ქუთაისში ცენტრალურ მოედანზე აქციის გამართვის სურვილი 7 ივნისს ჰქონდა, თუმცა მერია მათ ალტერნატიული ფართი აღმაშენებლის ძერთთან შესთავაზა. მერიამ უარი იმ მიზეზით ახსნა, რომ 1 ივნისიდან 1 ივლისის ჩათვლით ქუთაისის ცენტრალურ მოედანზე ფესტივალია დაგეგმილი.